საქართველოს სოლიდარობა უკრაინის მიმართ და ომისგან გამოწვეული მძიმე შედეგი, რომელიც ორი ქვეყნის მოქალაქეებს აერთიანებთ, ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ოფიციალური გზავნილის ნაწილია. ნედ პრაისმა უკრაინის მოვლენების შეფასებისას აღნიშნა, რომ ცოტა ქვეყანა თუ ხვდება რუსეთის აგრესიის პოტენციურ შედეგს ისე კარგად, როგორც საქართველოს, სადაც 2008 წელს რუსული ძალები შეიჭრნენ. Მისივე თქმით, პრინციპები, რომელიც რუსეთმა საქართველოში შეჭრით დაარღვია, იგივეა, რასაც დღეს უკრაინის შემთხვევაში არღვევს. Prezidentul Zelenski რუსეთის შეჭრასთან დაკავშირებით საქართველოს მთავრობის პოზიციას ამორალური უწოდა. Ასევე საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებას უკრაინაში საქართველოდან მოხალისეების გამგზავრებისთვის დაგეგმილი ჩარტერული რეისის დაბლოკვას. Ამის საფუძველზე გაიწვია საქართველოდან უკრაინის ელჩი. Გარდა ამისა, საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ღარიბაშვილმა პირდაპირ განაცხადა, რომ საქართველო არ შეუერთდება დასავლეთის სანქციებს და ამ სანქციებს არაეფექტური უწოდა. Ასევე საქართველოს მთავრობამ გააფორმა შეთანხმება მოსკოვთან, რომლის თანახმადაც ქართული რძის პროდუქტების ექსპორტი მოხდება რუსეთის ფედერაციაში და ბოლოს მოსკოვმა რამდენიმე დღის წინ გამოაქვეყნა არამეგობრული სახელმწიფოების სია, რომელშიც საქართველო არ მოხვდა. Იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოს ტერიტორიის 20% კვლავ ოკუპირებულია რუსეთის მიერ და ასევე ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის 30-წლიანი დიპლომატიური ურთიერთობების გათვალისწინებით, რა არის თქვენი რეაქცია საქართველოს მთავრობის დუმილზე იმ ფაქტების ფონზე, რაც ჩამოვთვალე? Როცა საქმე საქართველოს ეხება, ცოტა ქვეყანას თუ ესმის რუსული აგრესიის სრული მასშტაბი და ამ აგრესიის პოტენციური შედეგების, ისე როგორც საქართველოს. Ეს არის ქვეყანა, სადაც 2008 წელს რუსეთი შეიჭრა და ბევრი ქართველია, ვისაც რა თქმა უნდა ჯერ ისევ აქვს საშინელი მოგონებები ამ ომის. Მე შემიძლია წარმოვიდგინო, თუ რამდენი ქართველია მთავრობაში და ასევე რამდენი რიგითი მოქალაქია, რომლებიც სოლიდარობით გვერდში უდგანან უკრაინელებს. Ჩვენ მოვუწოდებთ ყველა ქვეყანას, რომ აიმაღლონ ხმა და მხარი დაუჭირონ არა მხოლოდ უკრაინის ტერიტორიულ მთლიანობასა და სუვერენიტეტს, რაც ამ კონფლიქტის ცენტრშია, არამედ მხარი დაუჭირონ უფრო ფართო პრინციპების დაცვას, რომელიც ქვაკუთხედია კანონზე დაფუძნებული წესრიგის. პრინციპები, რაც რუსეთმა დაარღვია 2008 წელს, როდესაც რუსული ძალები შეიჭრნენ საქართველოში, არის იგივე პრინციპები, რასაც ვლადიმერ პუტინი არღვევს დღეს. ეს არის იდეა, რომ საზღვრები უნდა იყოს ხელშეუხებელი. დიდი სახელმწიფოები, დიდი ქვეყნები არ უნდა ჩაგრავდნენ პატარა ქვეყნებს, პატარა ერებს. ყველა ეს საკითხი სასწორზეა. ამიტომაც ჩვენ მოუწოდებთ ქვეყნებს მთელ მსოფლიოში დადგნენ უკრაინის გვერდით. ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტში გაკეთებული განცხადება საპარლამენტო უმრავლესობისა და ოპოზიციის წარმომადგენლებმა უკვე შეაფასეს, მას ქეთევან ქაშაკაშვილი გავუწევს. Ეს არის ჰიბრიდული ომის სახელმწიფოს წინააღმდეგ, ასეთია პარლამენტის თავმჯდომარის შეფასება ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტში დასმულ შეკითხვებზე. მართლ გუნჩი აცხადებენ, რომ სახელმწიფო დეპარტამენტის ოფიციალური წარმომადგენლის ნედ პრაისის პასუხი იყო იმის ნათელი დადასტურება, რომ ჩვენმა პარტნიორმა ქვეყნებმა და მეგობრებმა ყველაზე კარგად იციან, რა გადაიტანა საქართველომ 2008 წელს. სამკუხარო სურათებია, რასაც უყურებთ, ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს, ეს არის ჰიბრიდული ომი საკუთარი ხელისუფლების წინააღმდეგ. Და როგორც ჩვენ ნახეთ, სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენელი ამ კუთხით უფრო მეტი პატრიოტი აღმოჩნდა საქართველოსი, ვიდრე ჩვენი ოპოზიციის მედია. Როდესაც ფაქტიურად ჩვენ რაღაცა ჰიბრიდულ ომში ვართ, ასეთ მძიმე დროს ეს არანაირად არავის არ ეპატიება და კიდევ ერთხელ წარმოაჩენს მათ სახეს და მათ უწყვეტ მცდელობას, რომ როგორმე დააზიანონ ქვეყანა, ქვეყნის იმიჯი და დააზიანონ საქართველო. Რაც შეეხება ბატონი პრაისის პასუხს, ბატონი პრაისის პასუხი იყო ძალიან დიპლომატიური და ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც მან თქვა, იყო ის, რომ ყველაზე კარგად სწორედ საქართველო მიცის, რა არის რუსული აგრესიის ფასი. ეს წინადადება, მე მგონი, მოიცავს მთლიანად ამერიკის შეერთებული შტატების აღქმას და მათ პოზიციას საქართველოსთან მიმართებაში. ჩვენმა მეგობრებმა ყველაზე კარგად იციან, რა გადაიტანა საქართველომ რა მდგომარეობაშია საქართველო და სწორედ ამას ასახავდა, ამ გაგებას ასახავდა ნედ პრაისის პასუხი. საქართველომ გადაიტანა 2008 წლის ომი და დღესაც ოკუპირებულ ტერიტორიებზე, სადაც არის განლაგებული რუსეთის ბაზები, არის სრული მზადყოფნა, ნებისმიერი პატარა საბაბი გამოიყენონ 2008 წლის განმეორებისთვის და ჩვენი ვალი არის, ჩვენი მოვალეობა არის, რომ სწორედ ეს კატასტროფა ავაცილოთ ქვეყანას თავიდან. Რა შეეხება საპარლამენტო ოპოზიციას, ნაწილი აცხადებს, რომ ნედ პრაისის მხრიდან ეს იყო უბრალოდ დიპლომატიური პასუხი კითხვებზე. ნაწილი კი მიიჩნევს, რომ ქვეყნის გარეთ ყველას, მათ შორის ოპოზიციასაც, უნდა ჰქონდეს სახელმწიფოებრივად სწორი პოზიცია, მიუხედავად იმისა, რომ ქვეყნის შიგნით შეიძლება არსებობდეს განსხვავებული მოსაზრებები.
diplomatiul de sori pasuri cu americis tarumat gălinis pridan, ai se mulia utva, dar ce nici teul jurnalistit, tu nu ai pasul în zgâbul rachi, poți da spus. Iskit hobi romelis das muliaris, are pact obrivi munat semebis am sahveli, umbrot americani diplomatii, diplomatii urat, tau sari de psam, ketho de pasul în zgâcemas, imtorom real urat, iskit hobi romelis, chuen guax, chuen unda gada utva, saris, sakartul, sazogadobis, halkis gada sacote. Chuen pasul în zgâbul baris, o coherensi garet, sakartulos interesii, host, datul irogurt, opoziții scurgan, este jurnaliste, este umbrale sobi scurgan, ca să gribi orice coherensi în cu acan scoibul, o să zrebebi, magram hla, vinerato, arutam cu interesul cu acan șignit, e sarare, si sarare, sunt avile paracot, sulga, coherensi care, sunt acondes, sarto poziție, bi, sahmat, spor, sahmat, hemse. Ასეთია გუშინდელი პრესკონფერენციის შეფასებები ნეტ პრაისმა გუშინ თქვა რომ ცოტა ქვეყანა თუ ხდება რუსეთის აგრესიის პოტენციურ შედეგს ისე კარგად როგორც საქართველოს სადაც 2008 წელს რუსული ძალები შეიჭრნენ. Მადლობა ქრონიკის სტუდიიდან ქეთევან ქაშაკაშვილი საუბრობდა.